მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა პირველი ხაზი, მე გახლავართ ჟურნალისტი ვიკა ბუკია. გამოშვებას დავიწყებთ თბილისში, დიდუბანში მომხდარი შემთხვევით ბათუმიდან მომავალი მატარებელი ახალგაზრდა მამაკაცს დაეჯახა. მამაკაცი ლიანდაგზე გადადიოდა. რა დროსაც შემთხვევა მოხდა, ბუნებრივი ახლა გვაინტერესებს, როგორია ახალგაზრდა მამაკაცის ჯანმრთელობის მდგომარეობა. ის ალექსანდრე ალადაშვილის სახელობის კლინიკაში გადაიყვანეს, საიდანაც გვერდება თეკლა ტაბატაძე. თეკლა, გისმენთ, გითხარი როგორია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დაზარალებულის. ვიკა, 21 წლის მამაკაცის მდგომარეობა არის სტაბილური, როგორც ექიმმა ჩვენთან საუბრისას აღნიშნა, მას არ აღენიშნება არანაირი მოტეხილობა, აქვს მხოლოდ მარჯვენა მხელის ჭრილობა, ჩაუტარდა გამოკვლევები და მისი მდგომარეობა არის ამჟამად სტაბილური, როგორც გითხარით, მას არ აღენიშნება მოტეხილობა და არც სიცოცხლისთვის რაიმე შეუთავსებელი დაზიანება. დიდი მადლობა თეკლა, ძალიან გაუმართლა ნამდვილად ამ ადამიანს. გავრილოვის და პოზნერის კვერცხების ქვეშ გაცილება ვერ გახდა მიზეზი რუსი პროპაგანდისტებისთვის საქართველოში არ დაისვენონ. რუსი მომღერალი ლევ ლეშენკო, რომელიც ჯერ სოხუმში აფხაზეთის დამოუკიდებლობას ზეიმობდა, დღეს უკვე შავი ზღვის სანაპიროზე ისვენებს. დაისვენა და წავიდა, იმიტომ რომ ჩვენ პოზნერისგან განსხვავებით მას აეროპორტში არ დავხვედრილვართ. როგორც ჩანს, პროპაგანდისტი რუსები საქართველოში თავს კომფორტულად გრძნობენ. ასევე გავიგეთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ვერ აფიქსირებს მათ, ვისაც ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონი აქვს დარღვეული. ეს ჭორი არაა. ამის შესახებ თავად შინაგან საქმეთა სამინისტრომ გვაუწყა. არ ვიცოდითო. კიდევ რა გავიგეთ დღეს? რადიკალებმა ევროკავშირის წინააღმდეგ ახალი შტურმი სოციალურ ქსელში ააგორეს. 5 ივლისის მოვლენების დაუსჯელი ორგანიზატორები ევროკავშირის დროშებს დემონსტრაციულად წვავენ და ვიდეო მასალას სოციალურ ქსელში ავრცელებენ. როგორც ჩანს, ეს უკვე კამპანიაა. კიდევ ერთი კამპანია, ვაქცინაცია დაიწყო და რასაც ვხედავთ, ვაქცინაციის გარშემო ყველაზე კარგად დაგეგმილი კამპანია ჯერჯერობით მხოლოდ ანტივაქსერებს აქვთ. მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის წევრებმა, სასულიერო პირებმა გაავრცელეს ვიდეო მიმართვა, სადაც საუბარია იმაზე, რომ ვაქცინაცია ჯანმრთელობას ვნებს. ცნობისთვის დღეს ქვეყანას 26 გარდაცვლილი ყავს, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ერთ ჩხვლეტაზეა დამოკიდებული ადამიანების სიცოცხლე, თავზე ხელაღებული სასულიერო პირების კრიტიკას ვერავინ ბედავს. ამ ვიდეოს გავრცელების პარალელურად ვუსმენდით ღარიბაშვილს, რომელმაც COVID ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდა უპასუხისმგებლო რამდენიმე დღიან საპროტესტო აქციებს დაუკავშირა. ასე რომ თუ მან შიმშილი გაწუხებთ ან კორუმპირებული მთავრობა, ან ღარიბაშვილის ეს განცხადება გიშლით ნერვებს, მაინც სახლში უნდა დარჩეთ. გარეთ COVID-ია. პარლამენტის საგამოძიებო კომისიამ 2020 წლის არჩევნებში არსებითი ხარვეზები ვერ აღმოაჩინა. ესეც დღეს გავიგეთ. ან რა დასკვნას ელოდით კომისიისგან, რომლის მუშაობაში 2 დეპუტატი ევროპელი სოციალისტებიდან და კიდევ კომისიის დანარჩენი წევრი ქართული ოცნებიდან იყო ჩართული. ფაქტობრივად მათ საკუთარი თავი გამოიძიეს. შემდეგ მამუკა მდინარეზე ტრიბუნაზე ავიდა იმის სათქმელად, რასაც ახლა მოისმენთ და რისი ციტირების სურვილი პირადად მე არ მაქვს. ისეთივე სიცრუე და ისეთივე ამორალური კამპანია იყო ეს ყველაფერი, როგორც დღეს გვთავაზობენ. ამორალურ კამპანიას, როდესაც ისინი პირდაპირ უკავშირებენ ხელისუფლებას ჟურნალისტის გარდაცვალებას. ადამიანის გარდაცვალებას, რომელიც მაღალი ალბათობით ალბათ ყველამ ვიცით, რასთან არის დაკავშირებული, თუმცა ამაზე ჩვენც კი ვერიდებით ესეთ ტრიბუნიდან საუბარს, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ვფრთხილდებით რაღაცეებს, ამის შესახებ ჟურნალისტებმაც კარგად იციან, კულუარული ინფორმაციების შესახებაც კარგად იციან, რა არ ვიკადრეთ და რაზე შევიკავეთ თავი ბოლო დღეების განმავლობაში, მათ შორის ესეც კარგად იციან, მაგრამ ნაცმოძრაობა მაინც შესაბამის დავალებებს გასცემს. გავა 6 თვე სამწუხაროდ და შეიძლება არც ერთმა მათგანმა, როგორც დღეს გაყალბებულ არჩევნებს არ აღარ ახსენონ სანდრო ლაშქაროვა, იმიტომ რომ მათთვის რაც არ უნდა ჩემთვის რთული სათქმელი იყო, ეს მხოლოდ ხერხია, იარაღია, მათი ამორალური კამპანიის ნაწილია, მათი მიზნის მიღწევის საშუალებაა, მათი სახეა ეს კამპანია, როდესაც გარდაცვლილი ადამიანის ტრაგედიას და ოჯახის ტრაგედიას იყენებენ მათი ძალიან ცუდი, არ მინდოდა მეთქვა, მაგრამ ბინძური პოლიტიკური მიზნებისათვის.
მამუკა მდინარეზე ჩვენი გარდაცვლილი ოპერატორის სახელიც კი არ ახსოვს ნორმალურად. ყველა არჩევნები უმნიშვნელოვანესია, მაგრამ მოახლოებული განსაკუთრებით. თვითმმართველობის არჩევნებიც წყვეტს არა მხოლოდ თვითმმართველი ქალაქების ბედს, არამედ ახლა წყდება ხელისუფლების ყოფნა არ ყოფნის საკითხი ვადამდელი არჩევნების გზით. რას უპირისპირებს ოპოზიციას მმართველი გუნდი? შეცდა ის, ვინც ფიქრობდა, რომ ქართულმა ოცნებამ 9 წლის შეხსენების რესურსი ამოწურა. 5 ივლისის ხელისუფლებამ აწყო კამპანია პლაკატის გარშემო, სადაც მედია მენეჯერები, ჟურნალისტები, რამდენიმე აქტივისტი, ყოფილი ხელისუფლების წევრები, ბევრი სისხლი და ცისარტყელაა. ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ძნელი დასაჯერებელია, მაგრამ მე-9 წელს ეს პოსტერია მთავარი სათქმელი საკუთარი ამორჩევლისთვის. კალაძემ ჯერჯერობით მხოლოდ ის მოახერხა, რომ მისმა უწყებამ სტატუსად გვამცნო, რომ პლაკატებს ჩამოხსნიან, თუმცა პლაკატები ისევ თვალს ჭრის გამვლელებს. საუბარია მათ შორის იმ გამვლელებზე, რომელმაც ჭარბი ნდობის სანაცვლოდ მიიღო კორუფცია, აფეთქებული ეპიდვითარება, გაძვირებული ფასები, კლანი სასამართლოში, ნაცემი ჟურნალისტები, შიმშილი უმუშევრობა და ლევ ლეშენკო შეკვეთილში. ამ ყველაფერზე პასუხად საკუთარ ამომრჩეველს ოცნებამ პლაკატები გაუკრა და პოლიტიკური კლასისგან დაცლილი ყველაზე პრიმიტიული მეთოდებით ახსენებს ამომრჩეველს იმ 9 წელს და არა საკუთარს. და როგორ უპირისპირდება მმართველ გუნდს ოპოზიცია, რომელიც საარჩევნო ველზე აგრესიული კამპანიის ფონზე შემოდის. ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ნიკა მელია თბილისის მერობისთვის იბრძოლებს, დროას ლიდერი ელენე ხოშტარიაკი საკრებულოს თავმჯდომარეობისთვის. ვიცემერობის კანდიდატს კი ნიკა მელიას თქმით გირჩი მეტი თავისუფლება წარმოადგენს. დღეს ვისაუბრებთ, რამდენად მზადაა ამომრჩეველი ამ კონფიგურაციისთვის, რომელიც ოპოზიციამ მოიფიქრა, რამდენად აქვს ოპოზიციურად განწყობილ ამომრჩეველს თუნდაც სურვილი იმისა, რომ ერთიანი ოპოზიციური კანდიდატის გამარჯვება იზეიმოს. და ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარია გიგი წერეთელი, ასევე შემოგვიერთდება ნინო ბურჯანა და ნუგზარ ციკლაური. მოგესალმებით ბატონ გიგი, დიდი მადლობა რომ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. სანამ დავიწყებთ აი სქემაზე საუბარს, მაინც მინდა გკითხოთ პლაკატები თუ ნახეთ ქუჩაში გაკრული. სიმართლე გითხრათ, პლაკატები ვნახე ის რაც მუდმივად ჩანდა ტელეეკრანზე, პრინციპში მე მგონი არ მინახავს. ისე ვიარე შეიძლება აი მაინც ვინ არის აი პლაკატების სამიზნე ჯგუფი, როგორ ფიქრობთ? ვიზზე აკეთილი? არა მარტო პლაკატების სამიზნე ჯგუფი, არა მთელი ამ პოლიტიკის სამიზნე ჯგუფი არის, ალბათ ის მე ვიტყოდი გონება დაბინდული ნაწილი სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოების, რომელიც არის ფოკუსი დღეს ხელისუფლების ამ ძალიან მართლა თქვენ სწორად თქვით პრიმიტიული კამპანიის. იმიტომ რომ როდესაც ნებისმიერი პოლიტიკური ძალა ხელისუფლება გეგმავს, აი იწყებს ფიქრს, რა სტრატეგია კონდეს. არის ხოლმე ორი არჩევანი, ძირითადად ორად იყო, ან კონდეს პოზიტიური კამპანია, ანუ აგებული მიღწევებზე, გეგმებზე, რა იქნება მომავალში, რას გაუკეთა და რას გაუკეთებს ხალხს. და არის მეორე, ეს არის ნეგატიური კამპანია, რომელიც არის მხოლოდ და მხოლოდ აგებული მოწინააღმდეგის ასე ვთქვათ, გაშავებაზე, ცილისწამებაზე, აი ნეგატიურ რაც შეიძლება მაქსიმალურად ნეგატიურ ნიაღვარზე ამ ინფორმაციის, რომელიც თანამედროვე მეთოდებით, ნუ პრინციპში კარგად იფუთება და ეს რა არის? აი ხლა ეს რა არის? არ ვიცი, რაღაცა ნატლზე ალბათ მუშაობს, იმიტომ რომ ეხლა რასაც არ იტყვის ნებისმიერი უმრავლესობის წევრი, არ ვიცი ვინ არის. ერთი მეორე გვარებს მნიშვნელობა არ აქვს. ეს რაღაცა ის მაგამახსენდება რატომღაც ადამიანებს ვიცით ის გამოთქმა არის, რომ ცარიელი თავი ყველაზე მეტად ამძიმებს. აი დაახლოებით უყურებ ბევრ ასეთ ადამიანს, რომ ხედავ როგორ დამძიმებული არიან ამ ფუყე თავისი თავებით, იმიტომ რომ ამ თავში დევს მხოლოდ ერთი აზრი, რომ როგორმე სკამს არ გაუშვოს ხელი და დანარჩენი რა მოხდება ირგვლივ, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ამიტომ ნუ ეს არის რა გამოხატულება. აი არ ვიცი, ხო ფიქრობდი ბევრი ქვეყნის ის ვიცი, საარჩევნო სტრატეგიები, გამოცდილება და სხვა, მაგრამ აი ეს რაც ახლა აქ ხდება, ეს არის ტიპიური ავტოკრატული და უფრო ბუნებრივია რუსული, ან პრორუსული პოლიტიკა, რომელიც სწორედ ასე მოქმედებს თავის მოწინააღმდეგეებზე. ყველაფერს უკავშირებს ჟურნალისტებს, ყველაფერს უკავშირებს ოპოზიციას. ყველაფერს აბრალებს სხვას. ვიღაცა გარდაიცვლება და აბრალებს, რომ მან თავი მოიკლა, ან მოიწამლა თავის თავად იმის ნავალნის არ იყოს და ასე შემდეგ და მუდმივად ეს არის რაღაცა ერთი მიმართულება და ძალიან ხისტი. დააბრალე ძველი
კარგად გამოცდილი კაგებეშნიკური ასე ვთქვათ მიმართულება რომ დააბრალე და მე მან თავი იმართოს. ყველაფერზე თეთრია, შავი თქვი. შავია, თეთრი თქვი. ცუდად არის საქმე, კარგად თქვი. ბიუჯეტი цариელია თქვით რომ სავსეა ხალხი კარგად ცხოვრობს პანდემია კარგად იმართება და ასე შემდეგ ყველაფერზე ხო გესმის სად არის ერთი კრიტიკული ამბავი ერთი აი ყველაზე კრიტიკული სხვა ჯორის დაუფასე ადრე შინაგანსაკუთრებო მინისტრმა თქვა ამ ცნობილ 5 ივლისის ამბაზე რომ რა ვქნათ მე ვერაფერი ვერ გავაკეთებ ეს იყო ყველაზე გულწრფელი ნათქვამი ოღონდ კატასტროფა არა, გულწრფელი ნათქვამი რა მართლა ფიქრობთ რომ რესურსი არის. გქონდათ 5 ივლისს რომ გამოიყვანათ პოლიცია, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ შემდეგ არა, ასე იყო შეფუთული, მე ეს მინდა თქვა რომ რაღაცნაირად ესე დახატული გულწრფელად რომ მართლა ვერაფერი ვერ გავაკეთებ, მაგრამ ასეც რო იყოს, ესეც ხო კატასტროფაა. მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რომ სადაც უნდათ ყველაფერს აკეთებენ. პოლიციის მობილიზება, ხშირად მეტყველებს ხო, მაგრამ პოლიციაც არის ძალიან ასე თქვა ძიმედში ასეთი დავალებებით, თუმცა ეს მათი გადასაწყვეტია ასე დავალებებს იღებენ და სამწუხაროდ ასრულებენ. რა შეიძლება აი ამ კონფიგურაციაზე მინდა გითხოთ, რამდენად მზადაა მომრჩეველი. კი ბატონო, კი ბატონო. თქვენ გითხეთ და კი ბატონო, არა საინტერესოა. არა, იმიტომ რომ ეს გაგრძელებაა ახლა ხო რაღაცა ხაზი. გაბრილოვის, პოზნერის გაგრძელება ეს ხაზი. ხო, რა თქმა უნდა. ქართული ოცნების საპატიო სტუმრებად მიიჩნევთ. რა ტიპის მოქმედება იყო ეს, რა ტიპის ნაბიჯია, რა გამოწვევაა ეს, რა არის რა საზოგადოებას რა უთხრეს ამით უთხრეს რომ არ იცოდნენ რომ მას გარკვეული ქონდა უფრო ცუდი რამ არ მინდა ვთქო ვინ არის ლევლეშენკო 80 წელს მიტანებული ასაკს პატრიციზე მაგრამ მეც არაფერს და რა არის რა მეგობარია ვინმესი ძმაკაცია ვინმესი ივანიშვილის მეგობარია ჩამოვიდა დასასვენებლად ადამიანი რომელიც საქართველოს დაპირებაში გადის კადრები სადაც ჩანს ვინ არის ლევლეშენკო საქართველოს ის ხო წერს რომ დაპყრობილ ტრულ იმაში დაპტრის მიერ დაპყრობილ აფხაზეთში იყო ჩემი შვილი და ადამიანი რომელიც მუდმივად ესე ვთქვათ ამ პოლიტიკის მომხრეა რასაც პუტინი და კრემლი აწარმოებს და რა დამსახურების გამო არის ის და რა დამსახურების გამო ევლებიან თავს. არაფერი. ეს არის ზუსტად იგივე რაც იყო გავრილოვი, რაც იყო შემდეგ პოზნერი და სპეციალურად ჩემი აზრით, აბა ასეთი სულელი უნდა იყოს მაშინ. ხო, აბსოლუტურად ბრიყვები უნდა იყვნენ, რომ ამდენი გამოცდილება მიიღეს და მაინც იგივე საკეთო. არა, ეს არის სწორედ აი ეს რაღაცა ჩაჭედვა ამ საზოგადოების თავში, რომ აი ჩვენ რასაც გვინდა, იმას ვაკეთებთ. აი ესე გვინდა და ასე გავაკეთებთ. ნუ ჩამოვიყვანთ რა მშვიდობა აქვს თქვენ იყვირეთ თქვენ გამოხატეთ პროტესტი ჩვენ მაინც ამას ვიზამთ ამიტომ თუ ჩვენ საზოგადოებას უნდა ამგვარ ქვეყანაში იცხოვროს სადაც არავითარი თქვა თავისუფალი იდეა არ იქნება ყველაფერი ხელისუფლების ნაკარნახები იქნება როგორც უნდა ისე პლუს კიდევ წავალთ ბოლომდე რუსეთისკენ მაშინ რა ვიცი ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ალბათ ასეთ საზოგადოებისთვის სხვა იდეების თავსმოხვევა. თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ გამომდინარე წინაარჩევნებიდან, გამომდინარე იმითარებიდან, რაც არის დღეს ქვეყანაში, მაშინ როცა წინაარჩევნებზე 52% მიიღო ოპოზიციამ, ანუ ვარი უთხრა პრაქტიკულად ხელისუფლებას ხალხმა, დღეს კიდევ უფრო მეტი შანსია. ხელისუფლება ახლა არის ძალიან რთულ მდგომარეობაში და მთელი ეს მისი სისასტიკე, მთელი ეს მისი ცდელობა, რომ ძლიერად წარმოაჩინოს თავი, არის სისუსტის გამოვლენება მეტის არაფრის. მერწმუნეთ, არ ვიცი ხა გვისმენს ხალხი ვისაც მოუწონოთ არ მოუწონოთ, მაგრამ ასეთი რამ, აი ხამდენი წელია პოლიტიკაში ვარ და ვერ ვიფიქრებდი 2021 წელს, რომელიმე ხელისუფლება ასე მოექცეოდა ჟურნალისტებს მაგალითად და ამგვარ რაღაც პროტესტებს და ამგვარ უხეშობას და ამგვარ თავდასხმებს და არა გვახსოვს როგორ მოქცევიათ ასე სიძულვილისკენ მოუწოდებდა ხალხს არ ვიცი ძალიან რთული ამბავი რო გვახსოვს თუმცა რომ გვეგონა რომ დასრულდა ეს არის ყველაზე დიდი პროტესტი ალბათ საზოგადოების მხრიდან მაინც მინდა გკითხოთ რამდენად მზად არის ამომრჩეველი იმ კონფიგურაციისთვის რომელიც ოპოზიციამ მოიფიქრა ასე ვთქვათ და იმიტომ რომ არის ჭმუნვები ამასთან დაკავშირებით რომ რამდენად აქვს თუნდაც სურვილი ამომრჩეველს ერთი ოპოზიციური კანდიდატის გამარჯვებისა ის როგორ არის აი ხო ასეთი პრინციპში დრამატული სურათ არ ვაღრმავებთ ამ დრამატის მართლა ძართული სურათია მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ საზოგადოებას ცვლილება ჭირდება ჩვენ ეს ვნახეთ წინაარჩევნებზეც კიდევ ერთხელ გავიმეორებ როცა
კოალიციურ მთავრობას, რაღაცა გაერთიანებას ოპოზიციურ ძალიან დიდი მხარდაჭერა ჰქონდა და ხელისუფლებამ. ეხლა ეს დღეს რაღაც სასაცილო დასკვნა რომ მართლა სამარცხვინო არ არის, ეხლა რომ გამოდიან და თავად აცხადებენ რომ ვერაფერი ვერ აღმოაჩენთ, ჩვენ თვითონ გამოვიძიეთო. ვინ ოპოზიციაზე საერთოდ ლაპარაკი და რა ობიექტურობაზე ლაპარაკი. ეს იყო ძალიან ცუდად ჩატარებული არჩევნები. მაგრამ დღეს ოპოზიციას აქვს შანსი იმისა რომ ეს ცვლილებები განახორციელოს, ის 53%-იანი ბარიერი არ გადაალახინოს მთავრობას და ამის ერთადერთი საშუალება არის რაც შეიძლება მეტი ერთობა. მე ვფიქრობ რომ ძალიან კარგი ნაბიჯი იყო ის რაც გაკეთდა ნიკა მელიას, ელენე ხოშტარიას, ზურა ჯაფარიძის, ასევე იქ არის ევროპული საქართველოს და სხვა შორის ევროპული საქართველოს იყო ერთ-ერთი მთავარი ინიციატორი ამ კოორდინაციის ყოველთვის ყველგან ყველა გამოსვლაში ყველა ჩვენი ლიდერი გიგა იქნებოდა სხვა მე აკაკი რამიშოვმა ყველა ამას ამბობდა რომ გჭირდება ეს და ძალიან კარგია რომ ეს მოხდა გიორგი ნონიაშვილი არის აი ამ შეთანხმებაში ანტიკორუფციული მიმართულების ხელმძღვანელი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ახალგაზრდების ჩართვა და მე ვფიქრობ რომ ამ ერთობას ახლა უნდა შემოერთეს კიდე სხვა პარტიები და მე ვიცი რომ ბერმა გამოხატა დღეს უსმენდე ჩემ კოლეგებს პოლიტიკოსებს ოპოზიციის წარმომადგენლებს ბერმა გამოხატა იმედი გამოთქვა იმედი რომ ეს აუცილებლად მოხდება ამ დღეებში მაგრამ აი რამდენად შერწყმადია ეს გაერთიანება იმიტომ რომ ამ მომრჩევლისთვის ეს ალბათ არის მნიშვნელოვანი საკითხი რამდენად არის რისკი მათი აი საბოლოო რაღაც შერწყმის ერთიან ძალად ხო ნუ ახლა რაღაც ოქროს შუალედია ხო მიზნიდან გამოდიან ახლა მაგრამ აი შემდეგ შერწყმაზე აქ არ არის საუბარი რა თქმა უნდა აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი რომ ხელისუფლების ცვლილება მოხდეს და მოხდეს ეს არა ძალით არა რაღაცა რევოლუციებით არამედ მოხდეს შვიდობიანად და მოხდეს არჩევნების გზით ეს არის ეგზისტენციალური საკითხი ეს არის აუცილებლად გასაკეთებელი საკითხი და ამის გამო რა თქმა უნდა ის ადამიანები ვისაც აქვს განსხვავებული იდეები და აზრები ახლა ვინ ჩამოუტვალეთ ეს ხალხი ყველა ერთმანეთს და ეს პარტიები ყველაფერში ხო არ ეთანხმება აბსოლუტურად განსხვავებული მოსაზრებები შეიძლება იყოს თელეგ საკითხებში მაგრამ არის ეს თავარი საკითხი გადასაწყვეტი და ამისთვის მე ვფიქრობ ბევრი რამ გვერდზე უნდა გადავდოთ პოლიტიკა არ არის ის ადგილი სადაც რაღაცა ერთმანეთის სიყვარულით კეთდება საქმე არა საქმის გამოკეთება და იქ ჩდება ხოლმე რაღაცა ემოცია და სენტიმენტები, თორე თავარი არის რა გვინდა და ვის გვინდა ერთად გავაკეთოთ ეს საქმე ჩვენი ქვეყნისთვის და მე ვფიქრობ რომ აი ამ ბრძოლაში და ამ მიზნის მისაღწევად ყველამ უნდა შეძლოს გადაბიჯება რაღაც თავისი ამბიციებით. სხვა ოპოზიციური პარტიების დარწმუნება რატო ვერ მოხერხდა აი ამ სქემის ძნელია პროცესი თულია. როგორ ფიქრობთ თქვენი მოსაზრება? მე ვფიქრობ ყოველთვის რამდენიმე მიზეზია ხოლმე ამისთვის. ერთი ეს არის რაღაცა პირადი გეგმები და პირადი ამბიციები, რაც არსებობს და ამას ვერ შევცვლით. მე ვფიქრობ რომ ცალკეულ შემთხვევაში შეიძლება იყოს ხელისუფლების რაღაცა გარკვეული ჩარევაც, იმიტომ რომ ყველაზე ადვილი მაინც არის სეგრეგაცია, დაყოფა და რას გულისხმობთ ხელისუფლების ჩარევა? იყოს გარკვეული გავლენები. გავლენის ქვეშ არა, მე იმ ადამიან იმ პარტიებზე, რომელსაც შემოერთების პერსპექტივა აქვს, ამას ნამდვილად ვერ ვიფიქრებ, მაგრამ ჩვენ ხომ ვნახეთ არა პირობითად ოპოზიციური პარტიები, ვინც აგერ ახლა იმისი არ აქვს ამ კომისიის ან რაღაც სხვა გაწყვეტილებებს მხარს უჭერდნენ, როცა თავიდან ერთი ამბავი ჰქონდათ ატეხილი, რომ როგორ შევალთ პარლამენტში და როგორ იმას ვიზამთ, რა ქვია, ლეგიტიმაციას, როგორ მივიცოთ ამ გაყალბებულ არჩევნებს. ამიტომ დღეს თავარი ამოცანა ყველას კარგად უნდა ესმოდეს, მართლა არის ეს. და აი ამის ირგვლივ რაღაცნაირად უნდა მოხერხდეს კიდევ ერთხელ გავიმეორებ გადაბიჯება ამბიციების და ამ ერთ საკითხზე უნდა კონცენტრირდეთ, რომ თემ სოფლიოს, რომელიც დღეს ჩვენ ძალიან ნეგატიურად გვიყურებს სამწუხაროდ, ბევრი რამის გამო, დაწყებული პანდემიიდან დასრულებული ძალადობით ჩვენ ქუჩებში და ევროპის დროშების დაწვით. ხო, აი როგორი ის არის, ხო, აბსოლუტურად დიამეტრალური განსხვავებული შეუთავსებელი ამბები. ევროპის დროშები იწვება, ევროპის, რომელიც ჩვენ გვეხმარება, აწლეულებია, რომელიც ყველაფრით და ეხლა ვაქცინებით, ფულით, პროგრამებით, არ ვიცი, ბევრი რამით და მეორე მხრივ რუსეთის ერთ-ერთი კრემლის მომღერალი ისვენებს პატივისცემით საქართველოში, რომელსაც გარდა იმისა, რუსეთს რაც საქართველოს დაუშავა, კარგი არაფერი გაუკეთებია. დიდი მადლობა. ამიტომ მე მინდა რომ ყველას ვთხოვო, ჩემ კოლეგებსაც და ბუნებრივია საზოგადოებასაც, რომ აი ამ ერთიანობას, ამ კონსოლიდაციას მხარი დაუჭირონ და ამ არჩევნებზე ვანახოთ სოფლიოს, რომ ჩვენ შეგვიძლია მშვიდობიანად შევცვალოთ ხელისუფლება და საქართველოს აქვს დემოკრატიული მომავალი.
დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ეთერში. ახლა ნუგზარ ციკლაურია ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით ბატონ ნუგზარ, დიდი მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში და პასუხობთ ჩვენს კითხვებს. ბუნებრივია მინდა გკითხოთ აი ამ კონფიგურაციაზე თქვენს, მაგრამ ყველას ვეკითხები მაინც აი იმ პლაკატებზე, რომელიც ბოლო პერიოდში გაჩნდა და როგორც ჩანს რაღაცნაირად დაასპოილერა ქართულმა ოცნებამ რა ტიპის საარჩევნო კამპანია იქნება წინა. თქვენი შეფასება საინტერესოა მოვისმინოთ ამასთან დაკავშირებით. აი ლოჯისტიკურად თუნდაც როგორ შეიძლება და ყოფილიყო დაორგანიზებული აი ამ მსგავსი ტიპის კამპანია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ახლა პატარა ბავშვიც კი არ დაიჯერებს იმას, რომ ეს ხელისუფლების თანხმობის გარეშე მოხდა. ცხადი არის, რომ ეს არის ორგანიზებული კამპანია და ის თუ გახსოვთ 2018 წლის მეორე ტურის კამპანია პრაქტიკულად ესთეტურ დონეზეც კი იმეორებს აი ამ რაღაც მიშხეფებული ფოტოები ადამიანების, რომელიც ყველაზე უფრო ცუდი იმით არიან გამოყვანილები, ყველას ცხადია, რომ ეს არის ხელისუფლების გაკეთებული. ეხლა რა არის აზრი ამისი? იმიტომ რომ ხელისუფლებას, რომელსაც აქვს დარჩენილი რაღაცა ნდობის მანდატი, რომელსაც გაკეთებული აქვს საქმეები, მას შეუძლია იმაზე ლაპარაკით, რას გააკეთებს მომავალში. მაგრამ როდესაც ხარ ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება და 9 წლის განმავლობაში შენგან ტყუილის გარდა არაფერი არ გაუგია შენს მოსახლეობას, მოქალაქეებს საქართველოსას, მაშინ ცხადია რომ უნდა მიმართო იმ ტაქტიკას, რასაც აბსოლუტურად ყველა დიქტატორი მიმართავდა ყველა ქვეყანაში. ეს არის ის რომ დაარწმუნო ხალხი, რომ ყველა არის ერთნაირად ცუდი, ყველა არის საშინელი, რომ ეს ოპოზიციაში ვინც არიან ადამიანები არიან კანიბალები, ჟურნალისტებიც არიან კანიბალები. მოკლედ მოსპო აბსოლუტურად ყველაფერი, რაც უკავშირდება რწმენას სხვადასხვა ადამიანების მიმართ, სხვადასხვა პროფესიის ადამიანების მიმართ, სხვადასხვა პოლიტიკოსების მიმართ. აი ამ შემთხვევაში ისინი ხედავენ ერთადერთ ჩანს, რომ იმ პირობებში, როდესაც იქნება სრული ნიჰილიზმი საზოგადოებაში, უიმედობა, სასწრაფკვეთილება, როდესაც ადამიანები თავის ქვეყანაში დარჩენას კი არ აირჩევენ, არამედ გაქცევას ამ ქვეყნიდან, აი ამ პირობებში ისინი ხედავენ წარმატების შესაძლებლობას. ეს არის და ეს და თუ რა პოლარიზაციის გამომწვევი არის აი ასეთი მოქმედებები, როგორი დაპირისპირებები შეიძლება გამოიწვიოს ჩვენს ხალხში, როგორი დაპირისპირებები შეიძლება გამოიწვიოს ბავშვებში, რომლებიც იზრდებიან და ხედავენ ყველაფერ ამას ძალადობის იმ ატმოსფეროს, სადაც ცხოვრობთ, ეს ახლა მიგვინდია ყველა საღი აზრის მსმენელისათვის. ყველასათვის ცხადია, რომ ცუდის გარდა ეს არაფერს არ უკადის საქართველოს. ახლა მინდა გკითხოთ აი ამ კონფიგურაციაზე, საარჩევნო კონფიგურაციაზე, შავ-თეთრი რეალობა ასე აფასებს ოპოზიციის ნაწილი ამ სქემას და რომ საჭიროა რაღაცა მესამე ალტერნატივა და ეს პოპს ამ პერსპექტივას და ეს ზუსტად ისაა, რაც უნდა ქართულ ოცნებას. საინტერესოა თქვენი არგუმენტები მოვისმინოთ ამ ყველაფრის წინააღმდეგ და რატო ვერ მოხერხდა თუნდაც მათი დარწმუნება, რომ ამ სქემის ნაწილი ყოფილიყო დანარჩენი ოპოზიცია. ჩვენ გვაქვს ჩვენი დამოკიდებულება ამისადმი, ამ შესახებ საუბრობთ, არ მალავთ არაფერს. ის რომ ძალა ერთობაში არის, მე მგონი ახლა ამაში დარწმუნება არავის არ უნდა ჭირდებოდეს ზედმეტად. დანარჩენი მესამე ძალობაზე პრეტენზიას აცხადებს, არ ვიცი, კიდევ ერთი 3 ან 4 პოლიტიკური ძალა და ყველა მესამე ძალა ვერ იქნება მოგეხსენებათ. ჩვენ ვამბობთ, რომ ის გამოწვევები, რაც დღეს არის საქართველოში, აღარ არის პარტიული რანგის. ეს პარტიულ კუთვნილებასთან არავითარ კავშირში არ არის, იმიტომ რომ საქმე ეხება სახელმწიფოებრიობის დათმობას, საქმე ეხება იმას, რომ ჩვენ ხედავთ რუსეთი სამხედრო, პოლიტიკური, კულტურული დომინაციის მიღწევას ცდილობს ჩვენ ქვეყანაში, ჩვენ ხედავთ ჩამოგლეჯილ და დამწვარ ევროპის დროშებს და ჩვენ ხედავთ აგრეთვე იმას, რომ ადამიანთა ერთი ჯგუფები ხელისუფლების დაორგანიზებული უსწორდებიან სხვა ადამიანებს მხოლოდ იმის გამო, რომ ვიღაცას აქვს გრძელი თმა, ან ვიღაცას აცვია რაღაც ფერის პერანგი, ან ვიღაცას არ მოეწონება მათი მიხრა-მოხრა, არ ვიცი, აი ამ ვითარებას ვხედავთ. ეხლა თუ პოლიტიკური პარტიები თვლიან, ზოგიერთი პოლიტიკური პარტია, რომ ახლა იმის დრო არის ჩვენს განსხვავებულობებზე ვილაპარაკოთ, რომელიც ფუნდამენტური ნამდვილად არ არის და ყველანი ერთად ვამბობთ, რომ ჩვენი გზა არის დასავლური განვითარების გზა, თავისუფალი სამყაროსკენ გზა, ეს არის მათი არჩევანი. ნამდვილად
ვერ დავეთანხმები ასეთ არჩევანს. მით უმეტეს რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, როგორც მთავარი პოლიტიკური ოპოზიციური ძალა, ყველაზე ბევრი ხმის ფლობელი, კარგად აცნობიერებს ამ მდგომარეობას თავისას და ჩვენ ვეუბნებით ყველას, რომ აბსოლუტურად თანაბარ პირობებზე შევიდეთ ამ ბრძოლაში. ყველა პარტია მიიყაროს ცალ-ცალკე კენჭი თუ ასეთია მათ სურვილი, რომ ყველამ დაინახოს როგორი არის ერთის თუ მეორის რეიტინგი. და მას შემდეგ რაც იქნება კონკრეტული შედეგი, მას შემდეგაც როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ქალაქ თბილისის და სხვა ქალაქების, სხვა რაიონული ცენტრების, ისევე სხვადასხვა საკრებულოში მაგალითად ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები იყვნენ წარმოდგენილი თანაბრად. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ჩვენს წინაშე ახლა არ დგას საკითხი ისე, ვინ იქნება მერი, რომელიც უკეთესად დააგებს ქუჩებს, რომელიც რაღაცა სხვა პრობლემებს გადაწყვეტს. მართლა ფუნდამენტური საკითხები დგას. ერთ მხარეს არის ჩარჩენა რუსეთის გუბერნიაში, რომლისკენაც აი მივექანებით და მივექანებით, ერთ მხარეს არის ძალადობა, გაუტანლობა, ადამიანებზე თავდასხმები, ჟურნალისტების სრული დემონიზაცია, სხვადასხვა არხების, სხვათა შორის და არაერთი არხის, როგორც ადრე იყო და მეორე მხარეს არის ჩვენი ისტორიული არჩევანი. საქართველოს ისტორიული არჩევანი არა მხოლოდ პოსტსაბჭოთა პერიოდის, არამედ მთელი ჩვენი ერის არსებობის ისტორიაში ეს იყო ჩვენი არჩევანი, რომ ყოფილიყავით თავისუფალი სამყაროს, ევროპული სამყაროს ნაწილი. ეხლა ეს ისტორიული წიაღსვლა შორს ამიყვანს და ეს უნდა გააცნობიერონ პოლიტიკურმა პარტიებმა პირველეს გააცნობიერებენ ამას როგორ ფიქრობთ ბატონ ნუგზარ ამ გაერთიანებას შემოუერთდებიან ახლა მაგალითად ლელოს პოზიცია ჯერ უცნობია თუმცა უკვე ვიცით სტრატეგია აღმაშენებელი რას ფიქრობს და სხვათა შორის მუდმივად დღეს ვუყურებდი მათ პოზიციებს გვახსენებენ იმ საკმაოდ მაღალ პროცენტს რომელიც არ უჭერს მხარს არც ერთიან ნაციონალურ მოძრაობას არც ქართულ ოცნებას და იცით ალბათ მათი არგუმენტები მოსმენილი გაქვთ რომ რისკია რომ დაიკარგოს ეს ამომრჩეველი საერთოდ აი ამ კონფიგურაციის გამო აი როგორ ფიქრობთ როგორ უნდა დაიკარგოს აი ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ ერთიანები ვართ ერთ პოზიციაში რომ ყველანი ერთად ვაყალიბებთ კოალიციურ მთავრობას თბილისისათვის მაგრამ ჩვენ ხო არ ვამბობთ რომ ჩვენ მოდი გქონდეს საერთო სია რომელსაც ექნება ერთი კონკრეტული პოლიტიკური პარტიის საარჩევნო ნომერი ხო აქ გირჩიც უნდა გამოვიდეს თავის საარჩევნო სიით სტრატეგია აღმაშენებელიც ლელოც ნაციონალური მოძრაობაც ევროპული საქართველოს ყველა უნდა ელაპარაკოს თავის ამომრჩეველს ამიტომ ლაპარაკი ახლა იმაზე რომ არსებობს რაღაცა მისტიური 25% რომელიც არის მესამე ძალა და ჯერჯერობით ვერც ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ ვერ მიაღწია ოდნავ მაინც ახლოს აი ამ 25%-თან რომელზეც ისინი საუბრობენ ხო ეს ეხლა ბოდიშვიხთი მაგრამ არის რაღაც ინფანტილური თამაშები თუ გამონათქვამები რომელიც ჭკუატყოფილი ადამიანისათვის სრულიად მიუღებელი არის ჩვენ ხალხს უნდა უთხრათ ვერთიან რა ღირებულებების გარშემო ვერთიანდებით. არა იმაზე რაღაც მიკროეკონომიკური ან მაკროეკონომიკური მიმართულებით რა განსხვავებები გვაქვს. არამედ იმაზე რომ ჩვენ ქალაქში მოქმედებენ დაჯგუფებები რომლებიც ადამიანებს არბევენ ქუჩაში პერანგის ფერის გამო. ეს მის თუ არა ეს ამბავი პოლიტიკურ პარტიებს თორე მე კარგად ვიცი რომ ხალხს ძალიან კარგად ესმის ეს ხალხს ძალიან კარგად ესმის რომ არა აქვს მნიშვნელობა ევროპული საქართველო იქნება თუ ნაციონალური მოძრაობა თუ სხვა იქნება მთავარია რომ აი ეს ტალღა სიძულვილის ეს ტალღა არ ვიცი ჩაგვრის როგორმე შეჩერდეს ახლა ჩვენ ქვეყანაში და არ ვიყოთ ქვეყანა რომელიც აი ლეშჩენკოს მასპინძლობს და ლეშჩენკოს სიმღერებს უსმენს რომელიც გავრილოს სვამს საქართველოს პარლამენტის რას ეტყვის ოპოზიცია ამომრჩეველს გარდა იმისა რომ ეტყვის რომ ქართული ოცნება ცუდია აი რა ტიპის კამპანია იქნება იმიტომ რომ ამის მოსმენა ამას აკეთებს ხო ქართული ოცნება ძირითადად აი კიდევ დამატებით რა ექნება სათქმელი ოპოზიციას და რა ტიპის კამპანია იქნება ეს იმიტომ რომ საკმაოდ განსხვავებული არჩევნებია არა მხოლოდ ამ კონფიგურაციით ამ არჩევნებს სულ სხვა მიზანი აქვს ხო ეს არ არის ჩვეულებრივი თვითმმართველობის არჩევნები რა იქნება როგორი ტიპის კამპანიას ვიხილავთ ჩვენ უდაოდ ჩვენ როდესაც ვამბობთ ხშირად ისმის სიტყვა რეფერენდუმი და მართლაც ეს არის დიდი ეროვნული რეფერენდუმი როგორ ქვეყანაში გსურს ჩვენ ცხოვრება
გვარწმუნებ ყველას, რომ თუ ეს იქნება ქვეყანა, სადაც ადამიანებს არ ბევენ განსხვავებული აზრის გამო, სადაც ჟურნალისტებს ეძახიან არ ვიცი რას და რას ეპითეტებით არ ამკობენ, სადაც პოლიტიკურ პარტიებს ოფისში უვარდებიან და წვავენ ამ ოფისებს, სადაც ნებისმიერი განსხვავებული აზრი შეიძლება გახდეს დასჯის და მკვლელობის, ისე როგორც ალექსანდრე ლაშქარავას შემთხვევაში მოხდა. საფუძველი ამ ქვეყანაში მაშინ არც ეკონომიკა განვითარდება, არც ხელოვნება განვითარდება, არც ადამიანები იცხოვრებენ აქ. აი ეს არის ეს დიდი დილემა არის, რომელიც დღეს ჩვენს წინაშე დგას. მიღწევაში შეგისლით სხვა კანდიდატები რო ვიხილოთ ოპოზიციიდან, როგორ კიდევ ერთხელ ვამბობ. წაგართმევს ვის წაგართმევს ისინი ხმებს. ყველაზე უფრო დიდი და იდეა რაც საქართველოში თქმულა და ალბათ სხვა ქვეყნებშიც ეს არის იდეა რომ ძალა ერთობაშია. ძალა ერთობაში არის არა მაშინ როდესაც ჩვენ დემოკრატიის განსხვავებულები გვაქვს ხო? მართლა ჩვენ კაცთა მოგვცა ქვეყანა გვაქვს უთვალავი ფერით ხო? ეს მნიშვნელოვანია რომ დემოკრატიულ საზოგადოებაში ყველა პოლიტიკურ პარტია არსებობდეს და მისი ამომრჩეველიც არსებობდეს. მაგრამ ახლა ჩვენ უნდა აუხსნათ ადამიანებს რომ ჩვენ შორის კინკლაობებზე არ არის საქმე. უმთავრესი არის ახლა რომ არ ჩავრჩეთ რუსულ ჭაობში. საითკენაც აი არ ვიცი თუ ბრმა არ არის ვინმე ყველა ხედავს საითკენაც ახლა ესენი მიგვაქანებენ. როგორც იქცევიან რუსობა მარტო ის კი არ არის რომ ლეშჩენკოს ჩამოიყვან. ის არის რომ შეუწყნარებელი ხარ განსხვავებული აზრის გამო. ჩვენ ხედავთ რომ ეს მტრის ხატის შექმნა რაც დაიწყეს ამათ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე ჯერ იყო ნაციონალური მოძრაობის მიმართ, მაგრამ ახლა უკვე მტერი არის ჟურნალისტი, მტერი არის არასამთავრობო ორგანიზაციაც, მტერი არის ყველა ვინც სხვაგვარად აზროვნებს. ერთ მხარეს არის ქართული ოცნება, მეორე მხარეს არის მთლიანად ქართული საზოგადოება, ქართული ხალხი და თუ ამ პოლიტიკურ პარტიებს სურთ რომ იყვნენ დიდი გამარჯვების მონაწილეები, მე ვფიქრობ რომ კიდევ არის დრო იმისათვის რომ ჩვენ ყველაფერზე კარგად მოვილაპარაკოთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ნუგზარ, მადლობა რომ პასუხობდით ჩვენს კითხვებს. ახლა ქალბატონ ნინო ბურჯანაძე შემოგვიერთდა და მოგესალმებით. მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას. მადლობა მოწვევისთვის. ჩვენს გადაცემაში მაინც თქვენს ასევე მინდა კითხოთ იმ პლაკატების შესახებ, რომელიც გააკრეს გააკრა მერიამ, კი, და ხელისუფლებამ. კი ბატონო, თქვენ ეს განცდა გაქვთ რა უშუალოდ მათი შემოქმედება. ძალიან კარგად იცით რომ საკმარისი გამოცდილება პოლიტიკაში რომ ეხლა რაღაცა განცდებით და ემოციებით და მიგნებებით არ ვილაპარაკო. ეს უბრალოდ დაცინვა არის ხალხის არა თავად ამ პლაკატების გაკვრა მხოლოდ, არამედ ის როცა ესე ვინ არის ამისნე ქართული ოცნების ამომრჩეველი, არ ვიცი ოპოზიციის ამომრჩეველი, ეს არის ელემენტარულად, იცით რა, დაშანტაჟება ამომრჩევლის, დაშანტაჟება ამომრჩევლის, რომელსაც შეიძლება ნაციონალური მოძრაობა არ უნდა და არ მოწონს და ასეთი რა თქმა უნდა არის ბევრი. მაგრამ რომელიც არც ქართული ოცნების მომხრე არ არის. ეს არის გაგრძელება იმ უმსგავსობის, რაც ბიძინა ივანიშვილმა ჩაიფიქრა ხელისუფლებაში მოსვლისთანავე, როდესაც მან გადაწყვიტა, რომ ისეთი პოლიტიკური ვითარება შექმნას, გახსოვთ მისი ცნობილი გამოთქმა, შუა უნდა გაიკრიფოსო. როდესაც უნდოდა რომ მთელი შუაში არსებული პოლიტიკური სპექტრი გაეკრიფა და ჩემით დაიწყო და ძალიან ესე ვთქვათ, ინტენსიურად აგრძელებდა მთელი ამ წლების განმავლობაში ჩემი პარტიის განადგურებას. მას უნდოდა დარჩენილიყო მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა მეორე ფლანგზე და მუდმივად როგორც ატარებდა ყველა ამ არჩევნებს, ასე გაეგრძელებინა, რომ აი კი შეიძლება ჩვენ არა ვართ საუკეთესო ხელისუფლება, მაგრამ აბა ვიშა და ნაციონალური მოძრაობა გინდათ რომ მობრუნდეს და ეს უნდა დამთავრდეს. საზოგადოება საკმაოდ ესე ვთქვათ, უკვე კარგად გამოცდილია აი ამ ბინძურ თამაშებში, რასაც ქართული ოცნება აწარმოებს და პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ დიახ, არც მე არასოდეს ბოლო წლების განმავლობაში, ყოველ შემთხვევაში 10 წელზე მეტი ნამდვილად არ ვიყავი არათუ მომხრე არ ვიყავი ნაციონალური მოძრაობის, არამედ ეს ხალხი, ვინც ახლა შემძვრალია ხელისუფლებაში, მაშინ სოროებში იყვნენ შემძვრალები და ვერ ბედავდნენ ნაციონალურ მოძრაობაზე ხმის ამოღებას, მაგრამ ყველა იმ ადამიანს როგორც ახლა ამბობენ იმ 25-30%-ს ხო თუ მეც გაცილებით რომელსაც დაუშვათ იგივე ნაციონალური მოძრაობა არ უნდა კიდევ ერთხელ ვეუბნები ეს არჩევნები არ არის რომელიმე პარტიის ხელისუფლებაში მოყვანის არჩევნები ეს არჩევნები აი მერტევა მომრჩეველს ვეუბნებთ ეს არის არჩევნები როგორი მოქმედებს ეს არის არჩევნები რომელმაც უნდა მოიტანოს ვადამდელი არჩევნები ვადამდელი არჩევნების შემდეგ მერყევსაც და არა მერყევსაც ვეუბნები
მოგბრძანდით ბატონო ახალი არჩევნები რომ დაინიშნება საპარლამენტო და გინდა ნაციონალურ მოძრაობას მიეცით ხმა, გინდა ქართულ ოცნებას, გინდა ვისაც გინდათ, მე მინდა რომ მე მომცენ რა თქმა უნდა ხმა, ხო? ყველანი ჩვენ მერე ცალ-ცალკე ვიქნებით ესე ვთქვათ კამპანიაში ჩართული და დავარწმუნებთ საზოგადოებას, მაგრამ დღეს შეუძლებელია ამერთობის გარეშე შეუძლებელია ამერთობის სხვა პარტიები რას იზამენ, როგორ ფიქრობთ, რა განცდა გაქვთ ამ ერთობას შეუერთდებიან? მე გეტყვით პირდაპირ, ვიკა, რა თქმა უნდა, მესმის მე ძალიან კარგად ისიც, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც შეიძლება ჩემი გადაწყვეტილება არ ესმით, ხო, მაგრამ მინდა მათაც ავუხსნა. დღეს არის არჩევანი, ან შენ იბრძვი იმისათვის, რომ ეს ადგილობრივი არჩევნები იყოს რეფერენდუმი და 53% ქართულმა ოცნებამ ვერ აიღოს და ჩვენ მოვიპოვოთ ვადამდელი არჩევნები და ქვეყნის რეალურად შანსის გაჩენა განვითარების, ან შენ მუშაობ მარტო შენს რეიტინგზე, შენი პარტიის რაღაცა ხმების დაგროვებაზე, რომ მერე 4 წლის მერე ეს 4 წელი იარო პარლამენტში იბოდიალო, იმიტომ რომ არაფერი სხვა არ კეთდება იმ პარლამენტში და 4 წლის შემდეგ შედარებით გაძლიერებული მოხვიდე საპარლამენტო არჩევნებზე, მაგრამ ძალიან ცდებიან ის ოპოზიციური პარტიები, რომლებიც ასე ფიქრობენ. იმიტომ რომ თუ ეს ოპოზიციური პარტიები ეხლა არ დაუმტკიცებენ თავიანთ ამომრჩეველს, რომ მათი ამოცანა ის კი არ არის, რომ ეხლა პარტიული მშენებლობა აწარმოონ და 2024 წლისთვის გაძლიერდნენ. არამედ ვადამდელი არჩევნები ასე ფიქრობს ზუსტად ასია. ეს არის არა ის რაც ის პარტია რომელიც ეხლა არ შელის დოკუმენტს რის გამოაწერეს 53% ბარიერი, არამედ ის რომ რაღაცა არ ვიცი დღეს პარლამენტარობა ახსენეს სხვათა შორის თქვენმა შვილმა ერთ-ერთ ეთერში, ანუ ფიქრობთ რომ რაღაც პარლამენტარობის ხიბლში არიან პარტიების ნაწილი. არ ეთყობათ? რა ინიციატივებით გამოდიან, აბა დააკვირდით. რა დროს ეგ არის საერთოდ რა ინიციატივებით ახლა გამოდიან? დღეს ყველაფერს რომ თავი დაანებო, ხა მომიწია გადახტომა სხვა თემაზე, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ აზერბაიჯანში სადაც არის 10 მილიონი ადამიანი მოსახლეობა, რეალური ჩვენ საერთოდ ქაღალზე დაწერილი 5 მილიონი და 3 მილიონი ნახევარი კი არა, რეალური 10 მილიონი. 287 შემთხვევაა დაავადების და 3 შემთხვევაა გარდაცვალების. საქართველოში სადაც დღეს ფიზიკურად 3 მილიონ კაცზე ნაკლები ცხოვრობს, 2700 თუ 2800 შემთხვევაა დაავადების და 26 გარდაცვლილი. რა დროს პარლამენტში კეკლუცობაა და რა დროს პარლამენტში რაღაცა ინიციატივებზე და დეკლარაციებზე ხელმოწერა. ხდება იგივე ოკუპირებულ ტერიტორიებლობა სწორედ ოპოზიციას და იმ უპასუხისგებლო აქციებს მიაწერა ღარიბაშვილმა. დღეს ჰქონდა მას კი ბატონო განცხადება არაფერსაც არ აქვს მაგას მნიშვნელობა, ეხლა გასაგებია, ხო, ეს ერთი. მეორე, რა დროს ოკუპირებული ტერიტორიები მაშინ რო ახსენდებათ, როდესაც არჩევნები მოდის. და გამკვირვებია იმ პოლიტიკური ძალების, მათ შორის ოპოზიციის, რომლებიც ამ დადგენილებას ეხლა ზარზე იმით უერთდებიან. ამდენი ხანი არ ვიცოდით ოკუპირებული ტერიტორიები რო გქონდა, მაინდა-მაინც არჩევნებამდე ერთი თვით ადრე უნდა გაგვახსენდეს? და სანამ დეკლარაციას შეუერთდება პატივცემული ოპოზიციური პარტიები, შეკითხვა რომ დაუსვან პარლამენტის თავმჯდომარეს და ხელისუფლებას, რომ 9 წელი რა გააკეთეს ამ ოკუპირებული ტერიტორიების თუნდაც სტატუს კვოს შესანარჩუნებლად გაუმჯობესებას აღარ ვამბობ. აქეთ რო არ გადმოსულიყო საზღვარი, რა გააკეთეს 9 წლის განმავლობაში. ანუ ეს ყველაფერი არის თამაში, ეს არის ყველაფერი რეალურად თუ ასე გააგრძელებენ. მცდელობა იმისი რომ თავისი შეუერთდებიან, ფიქრობთ რომ ხელისუფლების თამაშში არის. არა, შეიძლება ხელისუფლების თამაშს ყველა არ სიგნალი თქვენთვის ყველა კაფეო. შეიძლება ხელისუფლების თამაშს ყველა არ თამაშობდეს, მაგრამ ასეთ შემთხვევაში ნებსით თუ უნებლიეთ მათი პოზიცია წყალს დაასხამს ხელისუფლების წისქვილზე. რა არის ერთადერთი შანსი ხელისუფლების ესე ვთქვათ გადატეხისა, რომელსაც აქვს 5 მილიარდი ადმინისტრაციული რესურსი, რომელსაც შუბლის ძარღვი აქვს გაწყვეტილი. არის მხოლოდ და მხოლოდ ერთიანობა. როდესაც მოგწონს თუ არ მოგწონს, ერთად ახარ, იმიტომ რომ უარესი უბედურება ააცილო ქვეყანას. და აი ეს განცხადებები ეხლა რომ მესამე ძალა და შეექმნათ ეს მესამე ძალა, ვინ უშლიდათ? თქვენ შეუშალეთ ქალბატონო ვიკა ხელი? არც მე არ შემიშლია. ოღონდ მე 11% მქონდა აღებული 2013 წელს საპრეზიდენტო არჩევნებში, შემდეგ ადგილობრივ არჩევნებში ასევე 11% და მართლა მინდოდა მესამე ძალის შექმნა, მაგრამ 11%-იანმა პარტიამ ვერ შევძელიეს. და 3%-იან სტრატეგია აღმაშენებელად გქონდა, გჭირდება გრავიტაციული ცენტრი, რომელიც იქნება განსხვავებულიო ქართული ოცნებისგანო, ნაციონალური მოძრაობისგანო და მესამე ძალაო, ანუ ლელოსთან პარტია. კი
კი ბატონო, ასეთი განცხადება გააკეთებს და სხვათა შორის ერთ-ერთი არგუმენტი, რომ პრეზიდენტობის კანდიდატებმა 1.5 მილიონი ხმა აიღესო, მაგრამ მარტო დარჩენილმა გრიგოლ ვაშაძემ კი ვნახეთ, რამდენიც აიღო, ეს იყო მათი ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, არგუმენტი არის ის, რომ მერყევი ამომრჩეველი უბრალოდ არ მისცემს ხმას. საპრეზიდენტო არჩევნები ჯერ ერთი და თბილისის მერის არჩევნები პრინციპულად განსხვავდება ერთმანეთისაგან, იმიტომ რომ საპრეზიდენტო არჩევნები არის ხელისუფლებაში მოსვლის არჩევნები, თბილისის მერის არჩევნები არის ამ შემთხვევაში გარდამავალი არჩევნები, რომლითაც ჩვენ უნდა მოვიპოვოთ ვადამდელი არჩევნები და ეს ძალიან ათლად არის ნათქვამი. ეს ერთი, მეორე. ვინც არ იცის აუხსნი, რომ 3%-იანი პარტია ვერსად დედამიწის ზურგზე გრავიტაციის ცენტრს ვერ ქმნის. გამორიცხულია. არ ვიცი ახლა ვინ უნდა გაცოცხლდეს ალექსანდრე მაკედონელის დონის ფიგურა თუ იქნება სათავეში, მაშინ 3%-ზე მეც აიღებს პარტია, მაგრამ 3%-იანი პარტია და ვერც თუნდაც ორჯერ 3%-იანი, 2-3%-იანი პარტია გრავიტაციის ცენტრს ვერ შექმნის. თუ არ იციან ვეუბნები, თუ იციან და მაინც გვატყუებენ, ამას სხვა რამე ქვია. ეს ერთი, მეორე. ნახეთ ვიკარაშია საქმე, როცა ეხლა გაკეთდა ესეთი განცხადებები, რომ აი რაც მეტი იქნება თბილისის მერობის კანდიდატი, მე ხმას წავართმევთ კალაძეს. აქ ხომ ამოცანა მარტო ის არ იყო, რომ კალაძისთვის ხმა წაგვერთმია. და კალაძეს მიიღო ნაკლები ხმა, ხო? აქ ამოცანა ორი არის. აქ არის ერთი ამოცანა ის, რომ 53% ვერ აიღოს ქართულმა ოცნებამ. ამით არის განსხვავებული ეს. და მეორე არის ის, რომ იმ შემთხვევაში თუ დაიქცა ქვეყანა, გადაუარეს ხალხს, დახარჯეს ძალიან ბევრი ფული და მაინც აკაჩეს 53-ზე გაყალბებებით, ამ შემთხვევაში ჩვენ ვქონოდა იმის შანსი, რომ თბილისი მაინც გამოგვეგლიჯა ხელიდან ერთიანი კანდიდატით ხელისუფლებისათვის, იმიტომ რომ თბილისის მერის მოგება ოპოზიციის მხრიდან ავტომატურად ნიშნავს მერე ვადამდელი არჩევნების დანიშვნას. ვისატყუებენ ახლა ვერ გავიგენ. პარლამენტის საგამოძიებო კომისიამ 2020 წლის არჩევნებში არსებითი ხარვეზები ვერ აღმოაჩინა. ძალიან გამიკვირდა. აი გასაოცარი რა დასკვნას ელოდით თქვენ და გეღიმებათ უკვე ვატყობ ირონიულად უკრებდით ამ დასკვნას. არა, მე სიმართლე გითხრათ, არც უბრალოდ რო ახსენეს დღეს, თორემ არც მიმდევნებია თვალყური ამ კომისიის მუშაობისთვის რა აზრი ქონდა. მე რა სარჩელებიც მქონდა შეტანილი და საჩივრებით სასამართლოში დაეკმაყოფილებინათ ის საჩივრები კანონით განსაზღვრულ ვადაში და დავიჯერებდი რომ არჩევნები არ გამიყალბეს. მაგრამ კონკრეტული რაიონები შემიძლია დავასახელო კასპში მაგალითად, სადაც ჩვენი ოჯახის ახლობლები ცხოვრობდნენ და 5 ადამიანი მივიდა ერთი ოჯახიდან. 5 ადამიანი, დედა, მამა, შვილი, რძალი და მეორე შვილი და 2 ხმა გვიწერია. ჩემი უახლოესი ნათესავი, სისხლი და ხორცი. და ამის ვიხუმრე ამის ინტერში. არ ვენდური მეთქი ნათესავებს, როგორც წესი ნათესავებთან კარგი ურთიერთობა მაქვს. და მისი ოჯახი, სადაც ცხოვრობს, იმ უბანზე, იმ ოლქში ნულია ხმა. და ნუ ეხლა რაზე ვლაპარაკობ საერთოდ? მე ხო ძალიან კარგად ვიცი როგორც იყო და რაც იყო და თუ ასე მარჯვეები იყვნენ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. გაეხსნათ უბნები, გადაგვეთვალა მაშინვე, როგორც ეს კანონშია გაწერილი. და მაშინ რა თქმა უნდა ჩვენ სათქმელი ნაკლები გვექნებოდა და ეხა ყობახიძემ რაც არ უნდა ილაპარაკოს რა მნიშვნელობა აქვს სრულიად ყველა მიცის დედამიწაზე ვისაც საქართველოს არჩევნებზე ყური მოუკრავს რომ ეს არჩევნები გაყალბდა ძალიან კარგად ვიცით ის რომ რაში ჭირდებათ აპა ასე თავგამოდებულად რომ იბრძვიან სასამართლოებში თავიანთი ხალხის დანიშვნაზე რატომ არ არის მაგალითად მისაღები რომ ნეიტრალური ადამიანი იყოს დანიშნული ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარედ რატომ არ არის მისაღები თუ შენ არ გეშინია რომ არჩევნები გაყალბდება რომ CSKO სხვანაირად იყოს და ასე შემდეგ ხო მაგრამ აი ეს ტყუილი ეს მასხრა დაგდება ეს ცინიზმი რაც დაუშვათ თეატრულუკიანში იყო აბსოლუტურად კარგი თემა ჩამოაგდეთ ახლა თეატრულუკიანი არ გამხსენებია სხვათა შორის რომ მეკითხა თქვენთვის მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ნახეთ თეატრულუკიანი თავარის მიკროფონით სცენაზე როგორ არ ვიცი გაიძახო და ამბობდა ყვირო და გაუმარჯოს ბიზნესს. ეს არის, ხო, აი ეს არის, როცა 21 საუკუნეში კულტურის მინისტრი თეატრის შენობაში იძახის გაუმარჯოს ბიზნესს არაფორმალური ოლიგარქის სახელს და ჩემ და სამწუხაროდ და ჩემი დიდი პატივისცემის და მიუხედავად სენაკელებისადმი უნდა ვთქვა რომ იქ აღმოჩნდა ბევრი როგორც ჩანს რაღაცა ღირსება
ნაკლული ადამიანი. რა თქმა უნდა, უბრალოდ ახლა ეს სცენარში მოხდაო, იგივე შეიძლება მოხდარიყო ქუთაისში, იგივე შეიძლება მოხდარიყო თბილისში და ასე შემდეგ. უბრალოდ ახლა ბუნებრივია. რადგან იქ მოხდა, იმას ვასახელებ, ხო? და ძალიან გული მეტკინა, როდესაც, იმიტომ რომ ასეთი ადამიანების გატუტუცებულია ხოლმე ყველა ხელისუფლება ვიკა. ასეთი ადამიანები ატუტუცებდნენ ჩვენს ხელისუფლებას და გაუვიდა ხელისუფლებას და ახალგაზრდა ლიდერებს თავს. ასეთი ხელისუფლება ატუტუცებს თეატრულ ოკეანს, რომელიც ტაშით მიიღეს. ნუ ეს უბრალოდ ეს იყო ხულიგნობა იყო უბრალოდ და იცით რა დეგრადაციის დონე რა არის? მე გამახსენდა, აი ვიხსენებდი ვინ იყვნენ კულტურის მინისტრები. მათ შორის აი წეხან ბატონი ესე ვთქვათ, თქვენი რესპონდენტი ჩემს წინ ამბობდა ბატონი ციკლაური საბჭოთა კავშირს ახსენებდა და ვეთანხმები იმ შეფასებებში, რასაც ის ამბობდა, მაგრამ საბჭოთა სოციალისტურ საქართველოს საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკაში კულტურის მინისტრი იყო ბატონი ოთარ თავთაქიშვილი. და დამოუკიდებელ საქართველოში კულტურის მინისტრი არის თეა წულუკიანი. დიდი მადლობა. და მარტო ფოტოები რო შეადაროთ. ახლა მე რა თქმა უნდა სილამაზეს და გარეგნობას კი არ ვამბობ. ინტელექტი მოდის იმ ადამიანისგან, ვინც თავის დროზე იყო კულტურის მინისტრი და რა მოდის ქალბატონი წულუკიანისგან, ღვარძლის და ბოღმისგან და სანახავე და ამიტომ თუ არ გვინდა რომ ქვეყანა ბოლო წიანდებას ვიტყვით, ესა ვიკა უკაცრავად, თუ არ გვინდა ქვეყანა წავიდეს მართლა სიბნელისკენ და ინკვიზიციის ცეცხლი თუ არ გვინდა დაგვინთონ და მე და თქვენ ჩიხტიკოპები გაგვიკეთონ და აქამდე ჩაგვაცვან ესე იგი დახურული ტანსაცმელი სხვა რამეებთან ერთად ცოტა ვიფიქროთ იმაზე როგორ გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა მათ შორის თან თქვენ საკუთარ აკადემიურად ხართ ყოველთვის ჩაცმული მინდა გითხრათ ხო მაგრამ ეთყობა ჩიხტიკოპიც მოგვიწევს თუ ასე როგორც ჩანს დიდი მადლობა ქალბატონ ნინო რეკლამაა და რეკლამის შემდეგ აუცილებლად გაგაცნობთ იმ სასულიერო პირებს ვინც საჯარო ვაქცინაცია ჩაიტარეს და ასე მოუწოდეს ბრელს საკუთარი მაგალითით ამ ეს პასუხისგებლობა მათაც აიღოთ რეკლამა მალე გაივლის.